მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ნიკა გეიმერ პრო. ჩემთან ერთად არის საბა გეიმერ პრო. ხო, საბა. შენ ვინ ხარ? საბა ჩალიჩობს MT-აზე, მიესალმე საბა. დღეს მე უნდა განახოთ ბოქსაობა. ჯადოქრობა. აქ დევს პატარა ფულის მონეტა, პატარა 20 თეთრიანია რა ირიბში. და ის უნდა გავაქროთ. ავყროთ. ჩანს ჭიქა. დადადამ. დადამ. ეხლა კი გავაჩინოთ. ჩანს ჭიქა. აი. დადადადამ. 20 თეთრიანი ისევ აქ არის. ხო, ეხლა კიდე განახებთ. ნუ მართალია ბანზურად გამომივიდა, მე უკვე გამოვაჩინე. და ეხლა ნახოთ ტყუილი რა იტოფში. ესენი მანამდე არიან მომზადებული. ტაკ, ამაში უნდა ჩავდოთ მრგვალი ისა ფურცელი, რომელიც გამოუჭერი, ეს უნდა გავიგასწირო. და უნდა დავდოთ ისე, რომ არ გამოჩნდეს. შემდეგ მოვახვიოთ ნაჭერი. ნაჭერი, იმიტომ რომ ეს ქაღალდი რო ავწევ, შეიძლება გამოჩნდეს. ხო, ნუ ეხლაც ჩანს. შემდეგ ეს უნდა ავწიოთ და დავადოთ ამას. და ის გაქრება. შენ უჭრი! აი, დღეს მე არ მინდა გემშვიდობები, სულ ეს იყო გამოგვივიდა. რამდენი წუთი? 1 წუთიანი და 40 წამიანი. კარგად ბრძანდებოდეთ. დამშვიდობე! კარგად.